2022 წლის მასწავლებელთა სერტიფიკაციო გამოცდები ფიზიკაში, ამოცანა ნომერი 3. განსაზღვრეთ ქვემოთ მოყვანილი ისრებიდან, რომელია ნახატზე მოყვანილი A ისრის გამოსახულების ორიენტაცია B ბრტყელ სარკეშიო გვეკითხებიან. კარგით, მოდით ახლა ამ სურათს გავადიდებ. და მოდით ჯერ პირველ რიგში დავუკვირდეთ აი ამ A ისრის ბოლო წერტილს და აი ეს A ისრის ბოლო წერტილი გადავიტანოთ სიმეტრიულად სარკის შესაბამისად A ისრის ბოლო წერტილის გამოსახულება იქნება აი ამ წერტილში. რაც შეეხება წვეროს მოთავსებულ წერტილს, ამის სიმეტრიული გამოსახულება იქნება B სარკეში, შესაბამისად დაახლოებით აი აქ. და რაც შეეხება თვითონ ორიენტაციას, ორიენტაცია გამოგვივა შემდეგი სახის. ეს იქნება უკვე ას ორიენტაცია B სარკეში, შესაბამისად პასუხი იქნება A.